მაინც. ეხლა ნუ მოხევ შენ ჭაპანტყურესა. კიდე ერთი ვარიანტი. თქვათ ფიქრობ რომ მოდი ამას მე ჩავიდებ სადღაც სხვაგან და ამას დავიკიდებ თან. ეგეც არის პრობლემატური, რაღაცა დაგჭირდა. პატარა დანა უნდა გახსნა, თუ ესა გაქვს და პატარა დანა კიდე ზურშანთაში. ამას ამოიღებ, გამოიყენე, ხა წარმოიდგინე, მიდიხარ, მოიხსენი ზურშანთიდან პატარა დანა ამოიღე, გამოიყენე, მერე ისე უკან ჩადე, არ გააკეთებთ მაგას. მეც ეგრე მიქნია რა ჩემი გამოცდილებიდან, ეს როცა ესეთი დანა ზედა მქონდა, ყველაფერში ამას ხმარობ და გამოვიდა რომ ეს დანა წავიღე და ვაკატავე. ანუ ტყუილა ვათრიე, მაჩეტეც მიტარები ესე დანასთან და მივხვდი რომ მაჩეტე ტყუილა ვათრიე, იმიტომ რომ არ გამომადგა, ანუ არ გამოვიყენე არაფერში. ყველაფერში გამოვიყენე საშუალო დანა. მაგრამ იყო ისეთი დრო, როცა არ მქონდა საშუალო დანა და მარტო ესეთი დანები მქონდა და ესენი უკვე ორივე დამქონდა. ეხლა განა ამითი ვერ მოჭით ძევს ან რაღაცას, მაგრამ გამეთანხმეთ რომ უფრო უპრიანია რომ ესეთი პატარა დანა გამოიყენოთ. მით უმეტეს როცა მშვილდის არ საკეთებთ რაღაც ან კოზი გინდათ გამოთალოთ, როცა ტყეში ხართ რა. ან რაღაცის სოლი გინდათ გამოჩვალოთ, ან სატყორც რაღაცას აკეთებთ, ან ხაფანგს. ესეთი დანა არის იდეალური. მარტო საჭმლის დაჭრაზე არ არის აქ საუბარი რა. დანა.